მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრი ბავშვი დღეს სიღარიბეში ცხოვრობს, ან ღარიბი, ან ხატაკი. ამ პროექტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ თვალსაზრისით, რომ ემსახურება ბავშვიანი ოჯახების სიღარიბის დაძლევას. ჩვენ ვიყენებთ ჰოლისტურ მიდგომას, რომელიც გულისხმობს იმას, რომ სხვადასხვა ინტერვენციებით და სხვადასხვა მომსახურების შეთავაზებით გავაძლიერებთ ამ ოჯახებს, უზრუნველყოფთ მათ ფსიქოსოციალურ დახმარებას, ეკონომიკურ გაძლიერებას, რომელიც გულისხმობს დასაქმებასა და თვითდასაქმებაში დახმარებას, გვექნება აგროპროექტები და ასევე ვითანამშრომლებთ სკოლებთან და მიგვაჩნია, რომ ნებისმიერ უწყებასთან თანამშრომლობა მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ამ ადამიანების და განსაკუთრებით ამ უწყლოდი ბავშვების კეთილდღეობის გაზრდასა და გაუმჯობესებაში. მადლობა ყველას, ვისაც ამ პროცესში ექნება მნიშვნელოვანი წვლილი. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ესეთი სასარგებლო და საინტერესო შედეგები გვექნება 2028 წლის ბოლოს. როდესაც პროექტის იდეაზე დავიწყეთ ფიქრი, ჩვენ ვეყრდნობით სტატისტიკურ მონაცემებს, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გავაკეთოთ ჩვენი იდეის ვალიდაცია, რომ ნამდვილად ეს იდეა არის საჭირო იმ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში და თემში. შესაბამისად, რომ მოვიძიეთ რაოდენობრივი მაჩვენებლების სტატისტიკური მონაცემები, აღმოჩნდა, რომ დაახლოებით 50% მოსახლეობის ბავშვიანი ოჯახების ცხოვრობს სიღარიბეში. აქედან გამომდინარე, ამაზე კონკრეტულად ამ თემზე ჯვარსა და ფოცხოეწერზე გავაკეთეთ აქცენტი კონკრეტულად წალენჯიხის მუნიციპალიტეტის კონტექსტში. ძალიან მიხარია, რომ ამ პროცესში გერმანიის ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ფედერალურ სამინისტროში აქვს უზარმაზარი წვლილი, რადგან მისი დაფინანსებულია ეს პროექტი, ასევე ჰერმან გმაინერის გერმანიის ფონდის მხარდაჭერა ამ პროცესში და ძალიან ვაფასებთ, რომ ჩვენს გვერდით არიან ეს ადამიანები და გვეხმარებიან ამ მოწყვლადი ჯგუფების კეთილდღეობის გაზრდაში. პროექტის მიზანს წარმოადგენს, რომ მოხდეს ბავშვიანი ოჯახის და სოციალურად დაუცველი ოჯახების გაძლიერება. მოგეხსენებათ, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში გვყავს მოწყვლადი ჯგუფები და მათ შორის მოწყვლადი ოჯახები. შესაბამისად, მათი მხარდაჭერი პროგრამების განხორციელება იქნება მნიშვნელოვანი ამ ოჯახების გაძლიერებისთვის. იმისათვის, რომ ამ ადამიანებმა შეძლონ როგორც ცოდნის უნარების შეძენა, ასევე დასაქმების ხელშეწყობა მოხდება ამ ოჯახებში ფსიქოემოციური პრობლემების აღმოფხვრა და ამ ბავშვებისთვის განსაკუთრებული მიდგომების მოძიება და დანერგვა, რომელიც ხელშეუწყობს ამ ოჯახების კეთილდღეობის ზრდას. და ჩვენ ჩავატარეთ წინარე პერიოდის კვლევა. კვლევით დადგინდა, რომ მაღალი მოწყვლადობა დაფიქსირდა ჯვარსა და ფოცხოში. ეს განპირობებული იყო სხვადასხვა მიზეზით. ერთი, აქ არსებული სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობით, ზოგადი მდგომარეობით და ასევე იმით, რომ ორივე ლოკაციაზე არიან აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობა, ასე ვთქვათ, რიცხობრივად მეტი ვიდრე მუნიციპალიტეტის სხვა ადმინისტრაციულ ერთეულებში. ასევე საზღვრისპირა რეგიონს მიეკუთვნება და აქ არიან ადამიანები, რომლებიც მიგრირებენ აფხაზეთში და ასევე სხვადასხვა სერვისების მისაღებად მოდიან ფოცხოსა და ჯვარში და ეს ყველაფერი გათვალისწინებული იყო და ამის საფუძველზე მოხდა ჯვარის და ფოცხოს ლოკაციის შერჩევა. საუბარი არის ჯამში ორივე ლოკაციაზე დახმარება გაიწვევს 120 ოჯახს, ასევე ამ პროექტს აქვს მეორე მიმართულება. ამ მიმართულების ფარგლებში ჩვენ ამავე ადმინისტრაციული ერთეულის 6 საჯარო სკოლაში გეგმავთ, რომ განახორციელოთ სხვადასხვა სერვისები, რომელიც ასევე ხელშეუწყობს ამ სკოლების სასწავლო პროცესების გაძლიერებას და მხარდაჭერას. პროექტის განხორციელება ჩვენ დავიწყეთ წალენჯიხის მუნიციპალიტეტში, რადგან მანამდე ჩატარდა საჭიროებების კვლევა და ჩვენ სხვათა შორის არ ვიცოდით ფოცხოეწერის დევნილთა დასახლებაში როგორი საჭიროებები არსებობს მხარდაჭერის და გადავწყვიტეთ, რომ წალენჯიხასა და ფოცხოეწერის დასახლებაში 120 ოჯახს დავეხმაროთ, დასაქმებაში დავეხმაროთ, ბიზნესის წამოწყებაში, აგრეთვე ფსიქიკური ჯანმრთელობის გაუმჯობესების თვალსაზრისით ჩვენ ფსიქოლოგის, ფსიქოთერაპევტის, ფსიქიატრის თუ საჭირო გახდა ჩართვაც შეგვიძლია. იმუშავებენ სოციალური მუშაკები იმისთვის, რომ სოციალური პრობლემების დაძლევაში დაეხმარონ ოჯახებს. ეკონომიური გაძლიერებისთვის ჩვენ არა მხოლოდ ფინანსურად, რა თქმა უნდა, არის ბიუჯეტი იმისთვის, რომ ოჯახმა მაგალითად შეიძინოს შრომის იარაღი, ან დაიწყოს გარკვეული ბიზნესი, თქვა ირუტყვი, ფრინველი, ან ნებისმიერი რამ, რაც დაეხმარება ოჯახს, რომ შემოსავალი გაიზარდოს. ამის ბიუჯეტი გვაქვს, თუმცა აქამდე მან უნდა გაიაროს ტრენინგი, თუ როგორ დახარჯოს სწორად თანხა და გათვალოს წინასწარ.
ვიხარ, ამას რა შედეგი მოყვება, რის რა რისკები იქნება და ამაში რა თქმა უნდა ჩვენი კონსულტანტი დაეხმარება ოჯახებს. 3 წლის განმავლობაში მუდმივად მათ გვერდით იქნება ჩვენი გუნდი იმისთვის რომ შეფასდეს როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი და საჭიროების შემთხვევაში მოხდეს ჩარევა, ვთქვათ, კონსულტაციებით ჩარევა, აგრეთვე ტრენინგებით და ასე შემდეგ. ტანჯღის მუნიციპალიტეტში კვლავ განხორციელდება მორიგი გრანტი, რომელიც გულისხმობს ბავშვთა, ბავშვიანი ოჯახების გაძლიერებას. ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ შესაძლებლობა გვექნება ის საჭიროებები, რომლებიც ბავშვებს გააჩნიათ, მივეხმაროთ და კიდევ ერთი ალტერნატიული სივრცე შევქმნათ ხარისხიანი განათლებისთვის. ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, წარუმჯღის მუნიციპალიტეტში უკვე დაიხურა ერთი საგრანტო პროგრამა, რომელიც ტურიზმის განვითარებას ეხებოდა და ცოტა სკეპტიკურად ვიყავით განწყობილები, თუმცა გერმანიის ეკონომიკის განვითარების სამინისტრომ მორიგი საჩუქარი გაუკეთა მუნიციპალიტეტს იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენ შვილებს უკეთესი გარემო შევქმნათ. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს შესაძლებლობა ბავშვებს შევთავაზოთ ალტერნატიული განათლების ცენტრები, არათუ რაიმე მნიშვნელოვანი და ამიტომ ეს ჩვენს ბავშვებს დაეხმარებათ იმაში, რომ ისინი პიროვნულად განვითარდნენ და იქონდეთ მზაობა სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბებისათვის. ძალიან რელევანტური კვლევა, რომელიც ორგანიზაციამ ჩაატარა, ჯვარის ათემო ცენტრმა ჩაატარა, ეს ჩვენს გვაძლევს შესაძლებლობას მერიას, რომ აი თუნდაც იმ სოციალურ პროექტებს და პროგრამებს, რომლებიც გვაქვს, გადავხედოთ, გარკვეული სელექცია მოვახდინოთ და დავამატოთ ის, რაც უფრო რელევანტურია ჩვენი საზოგადოებისათვის. ამიტომ ყველაფერი კეთდება ერთობლივად. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია, ჩვენი უცხოელი პარტნიორი ქვეყნები და რა თქმა უნდა, ადგილობრივი თვითმმართველობა, რომლისთვისაც ეს არის სერიოზული ბერკეტი ხალხთან ერთად მართოს მუნიციპალიტეტი.